საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა ალექსანდრე ჯეჯელავამ ზუგდიდის შოთა მესხია სახელობის სასწავლო უნივერსიტეტში რექტორთა საბჭოს მორიგი გასვლითის ხდომა ჩაატარა. შეხვედრა მედიისთვის დახურული იყო. განათლების მინისტრმა ჟურნალისტებს განუმარტა, რომ საბჭოს ხდომაზე სულ 15 საკითხი განიხილებოდა. ალექსანდრე ჯეჯელავას თქმით, კარგია, რომ რექტორთა საბჭოს გასვლითის ხდომები რეგიონებში იმართება, რადგან ეძლევათ საშუალება დაათვალიერონ უმაღლესი სასწავლო დაწესებულებები. სხდომის დაწყებამდე მინისტრმა დაათვალიერა უნივერსიტეტის სასწავლო ბაზა და იმ პროფესიულ პროგრამებს გაეცნო, რომელსაც უნივერსიტეტი ახორციელებს. ეს არის რექტორთა საბჭო, კონკრეტულად მთელი საქართველოს უნივერსიტეტების რექტორები არიან დღეს ჩამოსული ზუგდიდში, შოთა მესხიას უნივერსიტეტში. ეს ტრადიცია ძალიან კეთილი ტრადიციაა, გარდა იმისა, რომ საკმაოდ მდიდარი დღესასრიგი გვაქვს, 15-მდე საკითხი გვაქვს, რომელიც არის საჭირო ჩვენი უნივერსიტეტებისთვის, ასევე ძალიან სასიხარულოა, რომ დღევანდელი შეკრება ამ შემთხვევაში ზუგდიდში ტარდება და ყველას ეძლევა საშუალება, რექტორებს, მეც მათ შორის და ჩემ კოლეგებს, რომ გავეცნოთ რეგიონებში უნივერსიტეტებს. ეს ძალიან კარგი ტრადიცია და ეს არის თავად მინისტრის ინიციატივა, რომ იყოს რეგიონულ უნივერსიტეტებში გასვლითის ხდომები. ამით კიდევ ერთხელ არის ხაზგასმული სამინისტროს პოლიტიკა და ნება რეგიონული უნივერსიტეტების მხარდაჭერის და დღეს უნივერსიტეტმა გააკეთა, ანუ წარმოადგინა პროფესიული პროგრამების პრეზენტაცია. მათ შორის იყო როგორც საგნობრივი, ისე მოდულური, ასევე დუალური საპილოტე პროგრამა. უნივერსიტეტის რექტორებმა განაცხადეს, რომ გასვლითის ხდომების ჩატარება კარგი იდეაა. ასეთ შეხვედრებზე იკვეთება სასწავლებლების საჭიროებები და ის პრობლემები, რომლებიც უნივერსიტეტებს აწუხებთ.